თამამშვიდობის კიდევ ერთხელ განსაკუთრებით ვინც ახლა შემოგვიერთდა. ვინც ახლა შემოგვიერთდა და განსაკუთრებულად ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო წუთები დგება ახლა, რადგან ჩვენს ეთერში ორი საოცარი მუსიკოსი და მომღერალი გახლავთ. ესენი არიან ლაშა ღლონტი და დავით შანიძე. მიხარია ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Და მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ მათი დუეტი საოცარი დაუჯერებელი ძალიან სასიამოვნო ჰანგების მომსწრენი და მომსმენი გახდებით ახლა ყველანი და ეს სიმღერა კონკრეტულად რომელსაც ისინი შემოგთავაზებენ დღეს ჩვენი მაყურებელი პირველად მოისმენს და რასთავერე ჩვენს ეთერში მოხდება ეს ყველაფერი ჩვენ მარია. ასე იქნება ნამდვილად. თუმცა მანამდე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად და პრომეტი გავიგოთ თუ რა სიმღერა, როგორ შეიქმნა, იდეა საიდან გაჩნდა. პირველ რიგში დიდი მადლობა მუსიკოსის შეფასება და პროფესიონალის ჩვენთვის გაასმაგებულად სასიამოვნოა. დიდი სიყვარული და პატივისცემა კიდევ ახლა გიდასტურებთ. ასევე დავითი დაიწყებს, მე მგონი, იმიტომ რომ დავითმა დაიწყო ყველაფერი, რაც იყო ამ მოკლედში. რაღაც რამოდენიმე სიმღერა დავწერე და ასე ვთქვათ ტექსტით, მუსიკით და მე შეიძლებოდა ამ სიმღერის მარტო სიმღერა, მაგრამ მაინც ქართული კაცის ბუნება ეგეთია, რომ და პოლიფონიაც ჩვენი ესეთია, რომ უნდა იპოვო ღირსეული, ესე ვთქვათ, მეწყვილე და ლაშა არის ჩემთვის ნომერ პირველი მომღერალი საქართველოში. იმიტომ რომ ლაშა არის ძალიან თვითმყოფადი მომღერალი. ამედანია მაგე ახლა. ამითი მომღერალი ბევრია მთელი საქართველოს, შეიძლება ითქვას ესეთი ნიჭიერი ხალხი ვართ და მღერის, მაგრამ ლაშა მართლაც გამორჩეულია. ლაშა იმით არის ძალიან მდიდარი, რომ მან თავისი თავი იპოვა, თავისი ხმა იპოვა, ამას ესე ქვია რა, შენ ხმას პოულობ საბოლოოში, იმიტომ რომ ვიცით ყველა მუსიკიდან მოვდივართ ბავშვობიდან, თან ლაშა არ არის პროფესიონალი მუსიკოსი, შეიძლება ესე ვთქვათ, და პლუს ეს არის განათლებით, ხო, ეს არის ექიმია, როგორც ისე ეხლა კი არის უკვე პროფესიონალი მუსიკოსი და განათლებით. მე გავაგზავნე, თორე ეს ჩემზე ლაპარაკობს და ძალიან ხერხულად ვარ. მე ერთი კითხვა დიდი მოდიში მინდა რომ დაგისვათ. რა თქმა უნდა, ორივე ძალიან ღირსეული ადამიანი და ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთმანეთთან ერთად გადაწყვეტთ დუეტის გაკეთება. ჩემი კითხვა იმაში მდგომარეობს, ესე იგი ეს თქვენი პროექტი, ამ თქვენს პროექტში შესული სიმღერები საავტოროა როგორც მუსიკა, ასევე ტექსტი, როგორც მიხვდით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცოდეს. ბატონო, დიდი მადლობა მინდა უთხრა იმისთვის, რომ გადაწყვიტა, რომ ჩემთან ერთად გაეკეთებინა. ეს ჩემთვის უდიდესი პატივია, იმიტომ რომ დათო არ არის ორდინალური ხელოვანი, არაორდინალურია და მე ვთვლი, რომ ამ ჩვენს ეპოქაში არის ერთ-ერთი გამორჩეული მუსიკოსი, გამორჩეულად გამოკვეთილი მუსიკოსი, თავისი ხელწერით, თავისი მიდგომებით, თავისი პროფესიით, იმიტომ რომ დირიჟორია ადამიანი და აბსოლუტურად სხვა და ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო ჩვენთვის და ძალიან სანერვიულო, იმიტომ რომ ასეთ პროფესიონალთან მე არ ვიმუშავე. რა თქმა უნდა, ვიმუშავია ძველ ქართულ ხმებთან, თქვა ძველ კომპოზიტორებთან, მაგრამ აი ასე პროექტში ძალიან განსხვავებული გამოსილება იქნება. ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს, რომ აი ასე გადაწყვიტა და მე ვთვლი, რომ დათოს კიდე არიცნობენ ისე საქართველოში, როგორც უნდა იცნობდნენ, იმიტომ რომ ეს არის გამორჩეული ხელოვანი. ჩემო მარიამ, ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ორი ადამიანის ერთმანეთს მიმართ დამოკიდებულება და ეს სამაგალითო უნდა იყოს ზოგადად ყველა მუსიკოსისთვის და ხელოვანისთვის, იმიტომ რომ ყველა ადამიანის. ყველა ადამიანისთვის. მე მაინც უკაცრავად მინდა მადლობა გადაუხადო რამოდენიმე ადამიანს. ეს პროექტი თვითონ ალბომი დააფინანსა კულტურისა და სპორტის სამინისტრომ მაშინ, ესე ვთქვათ, ქალბატონ თიაწულუკიანის შემთხვევაში. დროს ვისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს პროექტი არის აბსოლუტურად ცოცხალი ინსტრუმენტების შესრულებით. აქ ელექტრონიკა, ნუ შეიძლება ითქვას ფაქტიურად საკონსტრუმატევადი ის იქნება, ორკესტრები და ეს თქვენ ხომ წარმოგიდგენთ ეს სამხელა რაღაცასთან არის დაკავშირებული და მას დიდი მადლობა. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ზვიად ბოლქვაძეს. ზვიად ბოლქვაძე ამ პროექტში საერთოდ მუსიკა შექმნა, იმიტომ რომ ამის არანჟირება ეხა ხო წარმოგიდგენიათ. კიდევ ერთი გენიალური ადამიანი. წარმოგიდგენთ ეხა მართლა ჩემ თავზე ძნელია ლაპარაკი, მაგრამ ლაშა და ზვიადი ეხა
ჩემთვის რა იყო ამ მათთან მუშაობა, იქ დათო უგრეხელიძეს მინდა ჩვენ ხმის რეჟისორს სტუდიას გადაუხადო ოთარს. კი, ოთო ედი შერაშვილს, ადამიანს, რომელმაც დაგვილა ყველაფერი. აი, რამდენი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა? დაახლოებით 8 თვის განმავლობაში მიდიოდა მუშაობა, იმიტომ რომ თითოეული დეტალი, თითოეული ნოტი მერე გადაიგზავნა გერმანიაში ეს შესასწორებლად რაღაცები და აი ძალიან სხვაგან წერდი ორკესტრი ცოცხალი მერე ძალიან ბევრი ნიუანსი იცი ხა შეიძლება ძალიან ბევრი გიმუშავეთ მაგრამ რამდენი სიმღერაში რამდენი 12 სიმღერა არის 12 არის ცნობილი ავტორების და 9 არის ჩემი კომპოზიცია და მე დათო აღმოვაჩინე როგორც კომპოზიტორი დათო აღმოვაჩინე როგორც არაჩვეულებრივი ტექსტის შემქმნელი ისეთი ტექსტებია რომ მარტო ტექსტი გაგანადგურებს რა და რაც ყველაზე მთავარია ამ პროექტში არის რადიკალურად განსხვავებული სიმღერები. აი დღეს უფრო კლასიკურ ქართულ სტილში წარმოვადგენთ სიმღერას, ოღონდ არანჟირება ზვიადისეული ევროპული რაღაც ისეთი და არის კიდე აი მე ალბათ გავაკეთებთ კიდე პრემიერას, აი ნელ-ნელა ვაჩენთ ხოლმე ამ მარგალიტებს. აი სიმღერა ტირიფები გვაქვს გაკეთებული აბსოლუტურად სხვა ჟანრში, ასე ვთქვათ, ультра თანამედროვე ასევე არის პანჩელი. საოცარი პანჩელის სიმღერები და ჩაბაძის დიდი სიამოვნება ელოდება ჩვენს ხმელს, დიდი სიამოვნება. დღეს რაც უნდა შეგვისრულოთ, რომ გითხრათ ამ სიმღერის სახელწოდება და რაზე არის ზოგადად? ალბათ არ ღირდა მოსვლა. ასე ქვია, ალბათ არ ღირდა. რაღაცა ესე ვეძახით, შეიძლება ესე ჯერ არ ქვია და რაღაც დაერქვა. საოცარი. ხო, აი ესე ქვია პირველი ის, მე ცხენს ვეძახი. ცხენი არის სიტყვა ერთი ნახსენები. აი ესე როგორ არის? ცხენი. სიმღერაში მახსოვს და ესე ტექსტია: შენის ბავშვი ხარ ჩემო, ერთხელ რომ ცხენზე შეგსვი. აი რაღაც ისეთი თბილი და საოცარი ის არის რა. დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს საოცარი ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება ნამდვილად წინ და ჩვენ. მე გონი რომ უკვე ვეღარ ვითმენთ. ვეღარ ვითმენთ ნამდვილად, ძალიან გვიდა რომ უშვა კომპოზიციას. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა იმისთვის რომ გზანდით ჩვენთან ერთად ხარ. შეგიძლიათ გადაინაცვლოთ. მე იმედია ხანდახან შემოგვიერთდები ხოლმე, ან ჩვენ შემოგვიერთდებით.